საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ყვარელში ჭიკაანის ღვინის ქარხანას ესტუმრა. პრეზიდენტი ყურძნის ჩაბარებისა და გადამუშავების პროცესით დაინტერესდა. ქვეყნის პირველმა პირმა ყურძნის ჩაბარების პირობებისა და ფასის შესახებ ინფორმაცია ადგილობრივებისგან მიიღო. ქარხნის მომსახურე პერსონალთან საუბრისას მიხეილ სააკაშვილმა აღნიშნა, რომ ღვინის ექსპორტის გაორმაგებისთვის სათანადო რეკლამის გაწევაა საჭირო. რამდენ პროცენტი ეს დაგვაქვს ექსპორტის ღვინის? 20% ანის დაგვაქვს ლათვის მომარაგებით, ანუ 2 მილიონი პოტი. 20% კი უნდა გაორმაგოს. რეკლამა ვაკეთოთ ჩვენი ღვინის ყველგან. ის ხალხი საქართველოში იგით, ვისაც საქართველო არ უყვარს, ისტერიულად იძახე, რომ ჩვენი ღვინო არ ვარგა, ჩვენი ღვინო მაგარია. კიდე უნდა უფრო მეტი ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა. ეხა ჩაუნყავს ამერიკელი სამი სენატორი. გუშინ სამი მინისტრი მყავდა. თელ სოფლიოს უნდა გავაგებიოთ, რა მაგარი ვენახები გვაქვს, რა მაგარი ყურძენი გვაქვს, რა მაგარი ღვინო გვაქვს. რეკლამა ესე ხდება. ჩვენი ღვინო ასევე ჩვენ იდეოლოგიური არაღია, მარტო ეკონომიკური ამბავი არ არის. მაგრამ ნუ ეკონომიური ხალხს უნდა გავმართოთ ხელი რა. ეს კახეთში წეროთ მეტი ფული შეაო ვის სადაც გადარჩეს ვენახები. აი ხო ხაი რაც არ უნდა ოფიციალურ შეხვედრებ გქონდეს, მაინც უ მოვიბიარ ხოლმე აქ, იმიტომ როგორც დაგპირდით ხშირად უნდა ვიყო ხოლმე აქ და საქმეს დავხედოთ, ყველა ქარხანა უნდა შემოვიაროთ და ყველგან ნახოთ. თავალე ქარხნისთვისაც სარგებელი უნდა იყოს, ეს არის მნიშვნელოვანი.